2010 წელი ხელისუფლებამ ძველი დევნილების წლად გამოაცხადა. მთავარ საკითხს, რასაც ამ კუთხით მოგვარებულად მიიჩნევენ, იძულებით გადასახლებულებისთვის ბინების დაკანონება. Პროცესი ჯერ არ დასრულებულა და მომავალ წელსაც გაგრძელდება. Ახალ წელს ახალ ადგილებთან შეგუება მოუწევთ თბილისიდან განსახლებულ დევნილებსაც. Მათთვის საცხოვრებელი ადგილები სამეგრელოსა და კახეთის რეგიონის ექვს სოფელში გამოყვეს. დედაქალაქიდან გამგზავრების მორიგი, ტალღა, იანვრის შუა რიცხვებში განახლდება. თუმცა უკვე განსახლებულთა ნაწილი სოფლად არადამაკმაყოფილებელი პირობების გამო კვლავ თბილისში ბრუნდება. ექსპერტები საუბრობენ, რომ იძულებით გადაადგილებულ პირთა მთავარი პრობლემა მათი არაინფორმირებულობა. ასევე დაახლოებით 2000 იძულებით გადაადგილებულ პირს სტატუსი არ გააჩნია და სახელმწიფო შემწეობის გარეშე რჩება. რამდენად დაცულია ქვეყანაში იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებები, ჩვენი ჟურნალისტების სიუჟეტიდან შეიტყობთ. პირველი წელია პრეზიდენტია ჩემი დევნილები ვიყავით, ეს ჩემი დევნილებია და გამოგვიყო სააგაში. 7 წელია ხომ პრეზიდენტია? პირველი 2 წელი ჩვენთვის მოეხედა და მერე მიეხედა იმათვის. აი შევარდა დევნილები არიან და იმიტომ არ მოხედა ჩვენ. ხუთი სული იქ მაკლია და ხუთი სული აქ დამაკდა მე. ერთ წელიწადში ისე დააკლეს სააგაშოს ყველაფერი რაცხავს. რაც მე დამაკდა ამ წელს. პარლამენტის შენობის წინ იძულებით გადაადგილებულ პირთა აქციას უკვე პერმანენტული ხასიათი აქვს. აფხაზეთიდან დევნილთა ნაწილს თხოვნის მიუხედავად თბილისის დატოვება მაინც მოუწევს. ახლა 15-დან მოქცეს დრო. 15-ის მერე სად უნდა წავიდე მე? კი შემპირდნენ 2 თვე ქირით იქნებიო. მერე სად წავიდე, სტუდენტი მყავს. ო, ქირის გადახდა მე ნამდვილად არ შემიძლია. კი, გამო. 2008 წელს ლტოლვილთა ახალი ნაკადის შემდეგ დედაქალაქიდან დევნილთა განსახლება გადაწყდა. ამისათვის სახელმწიფომ სამწლიანი პროგრამაც შეიმუშავა, რომელიც წელს ამოქმედდა. კონფლიქტოლოგ მედიატურაშვილის თქმით, დევნილთა განსახლება არაძალადობრივი გზით უნდა ხდებოდეს. ამ ეტაპზე სამი ძირითადი პრობლემა და სამი ძირითადი მიმართულება, რაზეც უნდა ალბათ აქცენტი გაკეთდეს. რა თქმა უნდა, ეს არის ადეკვატური საცხოვრებელი პირობები, ეს არის ადეკვატური განათლების შესაძლებლობა დევნილებისათვის, ჯანმრთელობის დაცვის შესაძლებლობა და რა თქმა უნდა დევნილთა მონაწილეობა აი ამ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მათ აქვთ ეს უმწეობის განცდა, რომ პრინციპში მათ ბედს წვიტავენ ისე, რომ მათ არც კითხებიან როგორ მოიქცნენ. სახალხო დამცველის წარმომადგენლის სოფო ბენაშვილის თქმით, პროცესის დაწყების მიუხედავად ჯერჯერობით უცნობია ექნება თუ არა დევნილებს მიწის დასამუშავებელი ფართობი და სამუშაო. მათ არც ის ადგილები უნახავთ, სადაც მალე ცხოვრება მოუწევთ. ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული პრობლემა ეს არის ინფორმირებულობის პრობლემა თავად დევნილთა შორის. აქ იგულისხმება მათთვის სწრაფად და ზუსტად ინფორმაციის მიწოდება, კერძოდ გულისხმობთ ინფორმაციას იმ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც ეხება თავად დევნილებს, მათ განსახლება, სტატუსის მინიჭებას და ასე შემდეგ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ დევნილთა განსახლება კანონის ფარგლებში მიმდინარეობს, თუმცა ადაპტირებული ადგილებიდან მიყრუებულ რეგიონებში მათ გაშვებას უარყოფით შეფასებას აძლევენ. ეკა ფოფხაძის თქმით, დევნილს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა საცხოვრებელი ადგილის შერჩევის პროცესში. სახელმწიფო პოლიტიკა უფრო უნდა გააქტიურდეს სამხრივ და უფრო მეტი სოციალური შეღავათები იქნება ეს თუ სხვა მომსახურება უნდა შესთავაზოს. ჩვენ ესე ვფიქრობთ ყოველ შემთხვევაში და განსაკუთრებით ყველაზე პრობლემური ამხრივ არის საცხოვრებელი უფლება, ანუ ადეკვატური საცხოვრებელი სახლის უფლება, რომელიც ყველაზე პრობლემურია ჩვენი აზრით დღეს. განსახლების პროცესის არაორგანიზებულობაზე ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ხელმძღვანელი უჩან ანუაშვილი საუბრობს. მისი თქმით, აგვისტოს გამოსახლებების დროს დევნილებს პირადი ნივთებიც დაეკარგათ. დევნილები ცხოვრობენ გაუსაზის მდგომარეობაში. მათი მდგომარეობა განსაკუთრებით სოციალური, თუმცა ჰიგიენური პირობები არის ძალიან მძიმე. არ ტარდება პროგრამები, რომლებიც მიზნად დაისახავდნენ ადამიანების გადამზადებას, მათ დასაქმებას და ხელშეწყობას. კობასუბელი ელენის უწყებაში განსასახლებელი დევნილების ზუსტ ციფრს ვერ ასახელებენ. ლტოლვილთა პირველი ნაკადი აგვისტოდან ფოცხოვე წერში გაუშვეს, თუმცა ოფიციალურ უწყებას უჭირს პასუხისგაცემა კითხვაზე, არიან თუ არა უზრუნველყოფილები თბილისიდან სამეგრელოსში ჩასახლებული ლტოლვილები. როგორც გითხარით, დევნილების განსახლება იგეგმება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. სხვადასხვა რეგიონია საქართველოს. და რამდენი დევნილი უნდა გასახლდეს? კონკრეტული ციფრი ახლა ესე ვისაც ჭირდება განსახლება, ანუ რამდენი ოჯახსაც საჭიროება განსახლება. დევნილები სახელმწიფოსგან ნორმალურ საცხოვრებელ და სამუშაო პირობებს ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ახალი წლის შეხვედრას ღია ცის ქვეშ აქციით აპირებენ.